საქმეში წესია, როცა ადამიანი ფეხით სიარულს სწავლობს, ბავშვი, მერე სირბილი უნდა. სირბილი უნდა, მერე ველოსიპედი, მერე იქ ანუ გეგმავთ. გეგმავთ. კი ბატონო. ძალიან კარგი. დიდი მადლობა, რომ გაგვესაუბრეთ და აი გავფრენდეთ ეხლა და ეს მინდა ბატონი დავითი დატვიჩ მოდი აქ. ვაფრინო მე ვუთხარი ყველაფერი დაგავიწყდა მე ცხოვრებაში, აი პირველი გაფრენა არასოდეს მეთქი რა. ნამდვილად. ფანტასტიკურია, აი ის შეგრძნება. არ გეშინია რაღაც ეგეთი? არა? აჰა. აბა როგორ გრძნობ თავს? აჰა. წვდები შტურვალს. შტურვალს ორ ბიჭოს არ მოგიქაჩოს. როცა გეტყვი გაუშვი, ხო? მოკიდე აბა ხელი. აბა მოკიდე? ეგრე. ო, აი ცადე ერთი. ფრენის დროს მომისმინე დატუჩ. არა, რო გეტყვის, მაშინ მოქაჩე რომ ზემო წახვიდე შენით არ დაუწყო მაგას ჩალიჩი, გაიგე? ხო იცი როგორც არის, არა? შენ კენ მოქაჩავ? წინ რო მოქაჩავ აფრინები ზემო, წინ მიწევ, ჩამოხვალ დაბლა. აგი? так, ეხლა ბეჭდევით გავიგე. ეს გარნიტურები არის. აბა ერთი ძვრა გავუკეთე. მოვარგე იქ. ხო, მოდი. უნდა გათო. ეს. მეც. არ გინდა მობილური, რად გინდა? არ გადავიღო ჩემთვის. ჩემთვის მინდა. აი იმითი გადაიღე. სიო, იღებს. აბა ბატონო დავით.